აჯანყდა როგორ რა ყველა გაუწდა ეს რა უბედურობაო და ის ძეგლი ერთ კვირაში მოაცილეს მაგრამ აი სად მოუტანიათ აქ დაუტიათ ალბათ ბევრი ფულია გადახდილი და ამ 64-ის კარის ჩანაფიქრში არ ვიცი იმათ რა იფიქრეს ალბათ რაღაც ის გასასვლელი იყო ან შესასვლელი არ ვიცი მაგრამ ფაქტია რომ აქ დაუდიათ და თან კიდე შეუფუთიათ მაგრამ ჩვენ ხო ვიცით რომ დადახი მაქვს ეს მე თორემ ძალიან ისეთი გაუწი და მე აღშფოთება გამოიწვია რა ეგეთმა სამართლებს სხვადასხვანაირად წარმომედგინე მაგრამ არიან ადამიანები ბატონ დავით როცა ვისაც 64-ის კარი გონიათ რომ აი ეგ არის გამიგე და ვინც ეგრე ფიქრობს იმან საქმე რავი როგორ აი ნახე ყველა ქალაქს აქვს თავისი გერბი და დროშა თავისი დროშა აი რუსთავის გერბი რავი დავიარე და ამაზე დიდი ვერა ვნახე ვერსადა თუ სადმეა მე რუსთაველებმა დაწერ და ეს არის რუსთავის გერბი რუსთავის გერბი წარმოადგენს ესეთ რაღაცას რა ზემოდან ციხესიმაგრის ვარიანტია 2009 წელშია მგონი ეს დამტკიცებული მარჯვნივ მხარეს არის სამეფო გვირგვინი თეთრ ფონზე თეთრი სიწმინდეა და მედგარი და მებრძოლის სული არის წითელი ფერი საქართველოს ფერებშია გადაწყვეტილი დროშის ფერებში ხელმარცხნივ ჯვარი ქრისტიანობა და ეპარქია და ჯვარი რა ამბებშიც იყო და ბრძოლაში და რაღაცა ხო ეს რუსთავის ციხეა შუაში დაბლა ეს ზოლები რო არის ეგ არის მტკვარი ну მიუთითებს რომ მტკვარი რუსთავის შუაზე ყოფს როგორც თბილისს და აქ აწერია რუსთავი გარშემო ვაზის სა გაკეთებული და კიდე არის აი ესეთი დროშა წითელი ფონი გვერდზე თეთრი ფონი წითელ ფონზე გამოსახულია თეთრი ჯვარი ეგ აღებული არის ზუსტად აი აქედან უბრალოდ აი მარტო აი ეს რო აიღოთ აი ეს და ეს არის მე მოცილებული ანუ